აცრის მსურველთა დაბალი რაოდენობის და კოვიდ რეგულაციების შეუსრულებლობის ფონზე ეპიდემიოლოგები აცხადებენ, რომ მოსახლეობამ კორონავირუსთან საბრძოლველად საკმაოდ მძიმე გზა კოლექტიური იმუნიტეტის შექმნა აირჩია. ეს იმას ნიშნავს, რომ COVID-19 მოსახლეობის რაც შეიძლება დიდმა ნაწილმა უნდა გადაიტანოს. თუ მოქალაქეები ამ გზაზე უარს არ იტყვიან, სპეციალისტები საკმაოდ მძიმე პროგნოზებს აკეთებენ. ეპიდემიოლოგების გათვლებით საქართველოს ბუნებრივი იმუნიტეტის მიღწევა კიდევ 10,000-მდე ადამიანის სიცოცხლის ფასად დაუჯდება. დეტალობის ყოველდღიური მაჩვენებელი კი ისედაც მაღალია. ბოლო 24 საათში COVID-ს კიდევ 62 ადამიანი ემსხვერპლა. სულ უფრო მეტი ინფიცირებული ხდება რეანიმაციულ განყოფილებაშიც. ამ ფონზე ერთადერთ უმტკივნეულო გამოსავლად სპეციალისტები ისე ვაქცინაციას და რეკომენდაციების შესრულებას ასახელებენ. საქართველოს ზრდასრული მოსახლეობის 34.4%-ს, რომელიც სრულად ვაქცინირებული სტატუსს ატარებს, იმუნიზაციის სარგებელთან დაკავშირებით კითხვები არ აქვს. თუმცა რჩება მოსახლეობის გაცილებით დიდი ნაწილი, რომელიც აცრის გაკეთებას არ განიხილავს, ან ჯერ კიდევ ყოყმანობს. ვაქცინაციის აუცილებლობაში მათი დარწმუნების ერთ-ერთი გზა რეალურ დროსა და სივრცეში ჩატარებული კვლევებია. მაგალითად, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გუშინ გამოქვეყნებული კვლევა კიდევ ერთი ნათელი მაგალითია იმისა, რატომ არის საჭირო აცრა. კვლევის შედეგებით ირკვევა, რომ აცრილებთან შედარებით არავაქცინირებულ ადამიანებში სიკვდილიანობის რისკი 14 ჯერ, ხოლო დაინფიცირების რისკი თითქმის 6 ჯერ მაღალია. როგორც ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი ზაზა წერეთელი აცხადებს, საქართველო ახლა ფაქტობრივად ეგრეთ წოდებული პოპულაციური იმუნიტეტის, ანუ ინფექცია გადატანილი პირების ხარჯზე ცდილობს იმუნური ფენის შექმნას, რამაც შვედეთსა და დიდ ბრიტანეთში საწყის ეტაპზევე არ გაამართლა და ეს ქვეყნები სამწუხარო გამოცდილების მიღების შემდეგ მაინც ვაქცინაციის გზას დაადგნენ. არავინ არ იცის დაინფიცირების შემდეგ ეს ადამიანი გადარჩება თუ არ გადარჩება და თუ გადარჩება, რამდენი ხნის განმავლობაში შეიძლება გაყვეს ის პრობლემები, რომელსაც ეს ხანგრძლივი COVID აქვს. მოსახლეობას უბრალოდ ეუბნები, რომ ან გადარჩები, ან არ გადარჩები. ხო? და ასეთი ეს ძალიან მithumetes პატარა ქვეყნებისთვის ეს ტრაგედია. ამიტომაც არის აუცილებელი, რომ ვაქცინაციით შეიქმნას ეს ფენა, იმუნური ფენა ეს 80% და არა იმით, რომ ჩვენ დაველოდოთ, რომ 80%-ის შექმნას 100,000 და 50,000 და 60,000 ადამიანი თუ შეეცირა, რა აზრი ხონდა? ქვეყანაში პირველადი აცრების მაჩვენებელმა მცირედით მოიმატა, რაც სპეციალისტების შეფასებით ძირითადად 60 წელს გადაცილებული ადამიანებისთვის ფულადი წახალისების შემოღების დროებითი ეფექტია. იმაზე, რომ წლის ბოლომდე მოსახლეობის არათუ 80%-ის, 60%-ის აცრაც არარეალურია, სპეციალისტები უკვე ერთხმად საუბრობენ. როგორც იმუნიზაციის მრჩეველთა ტექნიკური ჯგუფის ხელმძღვანელი ივანე ჩხაიძე აცხადებს, წამახალისებელი ღონისძიებების ამოწურის შემდგომ მომდევნო ნაბიჯად შესაძლოა მოსახლეობის გარკვეულ კატეგორიებში აცრების სავალდებულო შემოტანის საკითხი იქნას განხილული. თუ ჩვენ 1 დეკემბერს ვნახეთ, რომ 10,000 არ გადაცილდა ყოველდღიურად მაჩვენებელი იმ ადამიანების, რომლებიც იტარებენ ვაქცინაციას, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს რესურსი უკვე ამოწურულია და დეკემბრის შემდეგ, რა თქმა უნდა, მოლოდინი იმისი, რომ ეს ციფრი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, არა გვაქვს. ამიტომ აქ ალბათ შესაძლებელია ისევ და ისევ სხვა ქვეყნების გამოცდილება გავიზიაროთ. შემდეგი ნაბიჯი, რომელიც შეიძლება ეფექტური იყოს, არის მოსახლეობის გარკვეულ ჯგუფებში, მაღალი რისკის ჯგუფებში სავალდებულო ვაქცინაციის შემოღება. აცრების ტენდენციის გათვალისწინებით არასაიმედო პროგნოზები კეთდება ეპიდსიტუაციასთან დაკავშირებითაც. ყველა პარამეტრი, რომელიც დაინფიცირებისა და გარდაცვალების შემთხვევების მასშტაბებს განსაზღვრავს, მძიმეა. თუ შარშან ნოემბერში აქტიურ შემთხვევათა რაოდენობა 19,000-მდე იყო, დღეს მათი რიცხვი 46,000-ს აჭარბებს. ასევე ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაორმაგებულია დღიური გარდაცვალების მაჩვენებელიც. როგორც ინფექციონისტი ალექსანდრე გოგინავა აცხადებს, ეპიდვითარების დამძიმების ერთ-ერთი მიზეზი რეგულაციების დაუცველობისა და აცრების დაბალ ტემპთან ერთად დელტა შტამია, რომელიც განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩევა. ამას კი უახლოეს კვირებში დიდი ალბათობით სეზონური ვირუსები დაემატება, რაც ჯანდაცვის სისტემისთვის დამატებითი წნეხი იქნება. დელტა შტამს ახასიათებს უფრო მძიმე მიმდინარეობა და ორჯერ მაღალია თქვა წინა შტამებთან შედარებით ჰოსპიტალიზაცია დელტა შტამის ეს ერთი. მეორე, ქვეყანაში არის მაღალი გავრცელება დაავადების და დღიურად ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს 3, 4 და 5,000 ახალი შემთხვევა და შესაბამისად ხავს ბევრი მძიმე პაციენტი და ასევე ის, რომ თქვა დროული მიმართვიანობა არ ხდება კლინიკებში და დაგვიანებულია ხშირ შემთხვევაში პაციენტების, ასე ვთქვათ, ჰოსპიტალიზაციას. აი ჯამურად ამ სამმა, ასე ვთქვათ, კომპონენტმა განაპირობა ის, რომ მეტნაკლებად უფრო მძიმე, ასე ვთქვათ, კონტინგენტი წევს კლინიკებში, ვიდრე ეს იყო წინა პერიოდებში.
მოსალოდნელი ტვინდემიის თავიდან არიდების მიზნით დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებით 6 თვის ასაკიდან საქართველოს ყველა მოქალაქისთვის გრიპის ვაქცინა 1 დეკემბრამდე უფასო იქნება. 4 კომპონენტიანი ვაქცინის გასაკეთებლად მსურველებს შესაძლებლობა აქვთ პოლიკლინიკებს მიმართონ. სპეციალისტების განცხადებით, კორონავირუსისა და გრიპის ვაქცინის ერთდროულად გაკეთება სრულიად უსაფრთხოა.